დილა მშვიდობის გაუმარჯოს. პირველ რიგში რო არ დამავიწყდეს, ან ეს როგორ უნდა გავიწყდეს, მაგრამ მაინც გილოცავთ მარიამობას ხალხო. ყველას გფარავდეთ ღვთისმშობლის კარდა, ყველგან, ყოველთვის. ნებისმიერ რთულ სიტუაციაში იცოდეთ და გეიმედებოდეთ, რომ აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება. დღეს ვარ სახლში. გრილია მინდია, ხედავთ თქვენ არც ანათებს მზე, არც არაფერი, რაღაცა და მინდა რომ ცოტა ბაღი დავასუფთავო. სანამ ვაპირებ ქვემოთ ბაბოსთან ჩასვლას, რადგან დღეს ჩემი ბაბოს დაბადების დღე არის. და მიულოცო დაბადების დღე. ზუსტად არ ვიცი საათი როდის ჩავალ და როდის მიულოცავ. არა, მანამდე დაურეკავ ყველა ვარიანტში. ხო და ამიტომ რაღაცები მინდა გავაკეთო, სანამ არ ცხელა. ასე ვიზავ. ასე გადავიწუნკლი თავს. რადგან ეხლა უნდა რაღაცები რომ მოვხიკო იქ ბაღიდან. და ჩაუმეშლება თმა და მირჩევნია დავიმაგრო ესე რა. კიდე ჩემს უთბილეს ადამიანს მინდა მიულოცო დაბადების დღე, ხათოს. ხათო. სულ ჩემს გვერდით ხარ, ვიცი, აი, სულ ჩემს გვერდით ხარ. ვიცი, არც ერთი ვიდეო არ გამოგიტოვებია, რო არ გენახა, არც ერთი ვიდეო არ გამოგიტოვებია, რო არ დაგეკომენტარებინა, არც ერთი ვიდეო არ გამოგიტოვია, რომ ჩემთან ერთად არ გაგეხარა, მოწყენილი ვიყავი, აი, არ მახსოვს, რომ ან რაღაცა გრძნობა ისეთი მქონოდა, რომ ჩემთან ერთად არ ყოფილიყავი რა, არ მახსოვს. მიხაროდა, ჩემთან ერთად გიხაროდა, რამე ისეთი სიტუაცია იყო და პირადში მწერდი და ვიცოდი რომ ამხნევებდი. მოკლედ ვგრძნობ შენს ჩემთან ყოფნას, ძალიან დიდ პატივს გცემ, უნახავად, ძალიან დიდ რაღაცა სითბოს გრძნობ შენგან და ასევე მინდა რომ ეს სითბო დაგიბრუნო მეც. ძალიან მიყვარხარ, მართლა გეუბნები და მინდა რომ ბედნიერი იყო. ხათო, ხათო. ასე უწერია YouTube-ზე, ასე მიკომენტარებს ყველგან. ხათო, ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ ბედნიერი იყო და გფარავდეს ღვთისმშობელი პირველ რიგში. ასე. ეხლა ყველაფერს სანამ დავიწყებ. წავიდეთ. ხო, ნახე, სამი წიწილა მყავს ჯერჯერობით. გუშინ ამოვაცალე საკმაოდ ბევრი გალაყებული კვერცხი, საკმაოდ ბევრი ჩემს კრუხს და მე მგონი თემუ უფრო მაგრად გამოჭეკავს ვიდრე ეგ. ამჟამად სამი წიწილა ყავს და ორი კვერცხი უდევს კიდე. ანუ თუ ეგ ორი კვერცხი გამოჩეკა, გამოვა ისე, რომ 14-დან გამოჩეკა ხუთი. ჯერჯერობით სამი ყავს. არა და მართლა კარგად იჯდა, აი მართლა და რა ვიცი. შეიძლება პატარა როა, რა ვიცი. ამ პირველი როა, რავი, რა მშობლება აქვს, მაგრამ კარგად იჯდა, ყველა 14-ვე კვერცხს ფარავდა. წყალი ამოვიღე. ბარემ ჩემ აქაურ კრუხსაც მივხედო და მერე გავიდეთ ბაღში. ამოვაბრუნოთ არც ისე ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ კრუხი რაღაც სხვანაირად ურევს ხოლმე. ხან წაღმა, ხან უკუღმა და მეც შესაბამისად ვიქცევი ამ დალაგებაზე. წინა დალაგებაზე ძალიან სათუთად დღეში ერთხელ ვატრიალებდი, აი ესე ავიღებდი ფრთხილად. ეხლა არა. არ უნდა გატეხო, ხო? თორე უვიდა, ვაიდა, ერთხელ და ზუსტ დროს და ზუსტ განრიგზე ამოვაბრუნო, არა. ხო და ამიტომ ხუთიდან გამოიჩეკა ერთი. გუშინაც სიბნელეში ვნახე ეს ყველაფერი, აქ გავლამბე თუ გავლანდე კვერცხი. ხო და წყალი დგარ, არ უნდა ჯერ ეს. ყველაში არის ჩანასახი, ყველაშია კაპილარები და ყველაშია დაწყებული ჩამოყალიბება. დღეს არის 28. 7-ში უნდა გამოიჩეკონ წესით წიწილები და ვნახოთ რამდენი მეყოლება და ნუ ერთი კვირის თავზე არ იქნებიან ისეთი დიდები ესენი, რომ შეიძლება შეუსხა მერე კრუხს და იმას გავაზრდები, რომ მაგრამ თუ დიდები გამოიჩეკა, ერთ კვირაში ეს წიწილები იმ კრუხზე დიდები იქნებიან. ასე. ყავა დავლიე ძალიან დილით ადრე. იმიტომ რომ ჩემი ძმა იყო მოსული. ბაბოსთან გავატანე ეს სკამები აქ რომ მელაგა ბაბოსთვის, აქ და აქ ოთხი სკამი. აღარ ქონდა და წინაზე დამირეკა, ჩვენს კე მეორადებს ყიდიან. ხო და ისაო მეორად გერმანულ ავეჯის და რაღაც და მინდაო სკამებიო გამიფუჭდაო და სკამები მინდაო რაღაცა რამეო რა და ხო არ იციო რამდენად ყიდიან და მეთქი ძალიან ძვირებია, ანუ იმ ხრივ რომ ხარისხიანებია რა თქმა უნდა. ხო და ვნახავთ ხო მაქვს მეთქი რაღაცა სკამები. ხო და მოვძებნეთ მე და ლაშამ, გავრეცხე. რამდენი ხანი აქ მელაგა. და გავატანე ეგ და გავატანე მატრასები. ორი მატრასი, რომელიც მე აღარ მინდოდა, გავატანე ჩემ ძმისშვილებთან. ხო და ადრე მომიწია რა ადგომა და ყავაც ადრე დავლიე. ნახეთ რა მაგარია მინდია, აი იცი როგორია მინდია, აი რავი, დაალაგო რა და დიდი სიამოვნებით ვიზავ მაგ ამბავს. ბაღის დასუფთავება მინდა. მოგვადა, დიდად არაფერი მოგვადა მოსუფთავება რა ისე. ნახოთ მანამდე ჩვენს კრუხს მივეხმაროთ. საჭმელი აქვს. გავიგეთ რო გათენდა. სად არიან ბავშვები და კიდე ხო არ გამოჩეკე რომელიმე. აბა ასწიე ხო შენ გაგიჭირდება. ასწიე კურტუმი. მანახე რა ხო არ გატყდა აქ კვერცხში. ჯერჯერობით არაფერი ახალი. რა უნდა გაიგო რამხელას კივის? შენთან არ არიან. აქ დიდად არაფერი ისმის. ლაყე კვერცხი. გადი აქედან, არც გაბედო. გადი. ლაყე კვერცხი ლაყლაყებს. და ეს ორი სავსე იყო. ხო და არ ვიცი, არ ვიცი. უნდა განახოთ დილანდელი გამოჩეკილი. სად არის თეთრგულა? აი მე ძალიან საყვარილია. იმი, იდი ბიჭო ხარ, ჩემო ცხოვრება. ნიცა უკვე. მერთო ჩემო. ეს ხო პაწაწინას სილამაზეა, ნახეთ. მე სად ამოხედი? შენ სად ამოხედი? დღეს უნდა შენ გაჭამო, იმიტომ რომ ორი დღე არის ცოცხალი ხარ შენ. ვაიმე მოგიჭერ ხელს და მე რა ცხოვრება ღმერთო. ჩემი გოგო, ჩემი პატარა გოგო, რატომ ეგ არ გამოჩეკე შენ დებილო, შენ პლასმასის კრუხმა უნდა გაჯობოს? ჰა? მეშინია ეგ არა მოვიდნენ და აი წყალში არ ჩავარდეს. მაგიტო აი ეს ცოტა ღრმა ედგა წყლისთვის და საჭმელი რაშიც ეყარა იმაში ჩაუსხი ხა წყალი, რომ თუ რაღაცაა და ჩავარდეს, ანუ არ დაიხრჩვება რა. ეს დავაფაროთ. ესენი დავადოთ. იმდენაც დღესაც მინდა იჯდეს, ამიტომ აი იმ სიბნელესაც დავადებ, რომ ცოტა იმათ იყოს. მინდა რომ დღესაც იჯდეს ბარემ მაგ კვერცხზე. საიდან დავიწყოთ დალაგება? ან დალაგებაში რა შედის კიდე? აი ეს ჩამოწეული რაღაცა ტოტები, იმიტომ აქ რო შევდივარ, აი ესე დავდივარ, აი ჩამოკონწიალებული და ეგ ტოტები მინდა წავაჭრო ცოტა რაღაცები. მოვასუფთავო. მედარება, მაგრამ კაი ხო. მაგისთვის დამჭირდება მე ხელთათმანები, ფოცხი, მაგრამ ფოცხს დიდად არ ვიყენებ ხოლმე, ისე მართალი რო გითხრათ, იმიტომ რომ ხელით მიმაშვები და დიდად მოსაფოცხი არაფერი არ არის. თოხიც დამჭირდება. ვფიქრობ. და რო გეზარება, ხო იცით, ეხლა ვიმაშვები რა, რომ კიდე რა შეიძლება რომ ვთქვა რომ მჭირდება, რომ მერე ისიც ვთქვა რომ ავი არ მაქვს და რა ყველაფერი მაქვს. რა გინაფისვე კარგი რა. გავიკეთებ ჩხილები. გავიკეთე არა, დავიჭერი დაჭრილი ფრჩხილები. დავიჭერი ისედაც დაჭრილი და საჭმელი რა ვჭამოთ დღეს? დღეს რადგან მარხვა აღარ არის. აქ მე მგონი მაქვს ფარში. მგონი როგორც მახსოვს, ერთი ფარში უნდა მქონდეს. წესით უნდა მქონდეს. მოიცადე ამავალ გვაქვს რა ლამაზად. კარაქი გვაქვს კიდე. იცი რა უნდა გავაკეთო? კარაქზე გამახსენდა. მოიცადე. აი ვიპოვე ფარში. მე ხო წავს აჭარელი თანამშრომლები კი არა, ფარში. ფარში ორი მქონია, მას დავდებ და კოტლეტებს გავუკეთებ ბავშვებს. ბავშვებს მე არა. ხო და იცი რა გააკეთა ჩემმა მშობლებმა, აუცილებლად გავაკეთებ მაგას. არა, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა აკრძალული მე საკუთარ თავისთვის არაფერი არ ამიკრძალია, ანუ ეს ჭამე და ეს არ ჭამო. მაგასაც შევჭამ ცოტა. მოკლედ მოხაშა კვერცხები. კვერცხის ბორანო. მოხაშა კვერცხები, დაწვა კარაქი და დაასხა ამ ორად გაჭრილ კვერცხებს, არა, უფრო შეიძლება წვრილად დაჭრა და დაასხა ეს დამწვარი კარაქი ამ კვერცხებს. ოღონდ ეხლა უნდა ნაღდი კარაქი, ნამდვილი კარაქი, სახლის კარაქი. აი რო ამარილებენ ხოლმე და რო ინახავენ. ეგ კარაქი უნდა. მართალი ეგ არ მაქვს მე, მაგრამ ჩემმა ძალმა სანტეს კარაქით გააკეთა, აი ისე მოეწონა და ხო და ხო, წავიდეთ ახლა კვერცხები ავიღოთ. გაწაწინე კვერცხები, აი ამაშივე ამავაგროვებ, ამაშივე გავრეცხავ, ამითვე დავდგამ. რა ხდება ბავშვებო? აბა გაიწიეთ, გაჭმევთ სიხარულო, გაჭმევთ. ცოტა ხანი დამელოდეთ, ცოტა ხანი დამელოდეთ. აგე იქ უნდა შევძვრე ეხლა, რამდენად შევძვრები და გამოვიღებ, არ ვიცი. აუ, რა უნდა მად კვერცხებს ქალო რა, უიმე. საიდან შევიდე? უყურე ხა. აი ეს ჩემი ორი ბატი. ხვანცალა. აი ეხლა შებრძანდი და გამოიღე ის კვერცხები იქედან. ეხლა გექნო შევტორღიალდე? აი მე მეზარება. კაი, გამოვიტანა იქ ჩავალაგებ და სხვა რა გზა არის, მუცელი რო აგიქოთქოთდება. გადი ფისო, წადი ფისო, ეგ კვერცხები გამოიღე ჩემო ლამაზო რა. მიდი შენც გაჭმევ რა, გეფიცები შენც გაჭმევ, წადი. შენცა ხო არ გინდა? შემოსი ცოცხლი არ გინდა? გაიწიება კაი, მაშინ გამოვიღო, კაი. აი მე ღმერთო ჩემო. აი ბაღში დავდივარ აი ესე, იმიტომ რომ ეს ჩამოკონწიელებული ტოტები რო აქვს. ცხვირს რაღაც შემიძვრა. ხო და ეგენი მინდა მოვჭრო და მოვასუფთავო. ნახე. კვერცხის ზომა ნახე. ეს არის იაპონკას კვერცხები. ჯამი ცოტა მიჭერს. არა, არა უშავ. წავა. ეხა დავდგათ და რომ მოიხარშება, გავაკეთებ და ბარემ შევჭამ. ცოტა შევჭამ. არა, მე ის არ დამივიწყებია ჩემ თავს, რომ პირობა მივეცი. არა, არ დამივიწყებია. მართლა არ დამივიწყებია და არც დავივიწყებ. იმიტომ რომ ფაქტია ზუსტად ერთ კვირაში შედეგი კაი, ძალიან კარგი მქონდა და რასა ბაგას არ უღალატებ. გუშინ საჭმელი ვჭამე 4 საათზე საღამოს. ხო მეკუთვნის? დაახლოებით 10 ხდება ეხა მგონი. და იცი ხალ ვაანქე ჯერ. გაჭმევთ თქვენც. აბა გაიწე. ეხა ეთულის მინდა დაურეკო, ეთულის მესენჯერით ვერ დაურეკავ. ბაბოს. ტექნოლოგიებში ვერ არის. ხო და დაურეკოთ ეხა. ჩვეულებრივ და მიულოცოთ ეთულის იუბილე. ეთული. აი მე ეს არ არის ეთული, სადა ვრეკავ? შამიშალა. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, გილოცავ ეთული. ჩააქრე? ვინ ჩაგაქრობინა გოგო? გილოცავ. მარიამობასაც გილოცავ და შენ დღესაც გილოცავ. ჯანმრთელი დღე გრძელი და ბედნიერი იყო. გაიხარე, გაიხარე. ჩამოგირბენ, ოღონდ ზუსტი საათი არ ვიცი. მივდგებ, მოვდგები და სავარაუდოდ მე და ნინო ჩამოგირბენთ. ყავაზე ცოტა ხნით. რა ნამდვილად ადრე არ სად მიდიხარ ნამცხვარზე? მე მოგიტან ნამცხვარს, დაანებე თავი. მეც უნდა მოგიტანო და დაანებე თავი. და კაი, აბა შენ იცი, არაფერს ის მადლობა. კაი ძვირფასი. ეთული. ჩემი ეთული არის. გამიყვანე. ჩემი ცხოვრება. ესე იგი, შემოდი შიგნით, ვაიმე დილით, გუშინ დილით კი არა, დილას გამთენიისას. ისა ხმა გავიგე ოთახში, რომ იყვნენ კატები შემოსულები აშკარად რა, შიგნით ხო არ უშვებ მე კატებს და აი სირბილის ხმა რომ დარბიან ხოლმე და რაღაცა გადმოხტომისა ფანჯრიდან. ავდექი იოანეს ოთახში იყვნენ ხუთივენ. სამივენ ისხდნენ კომპიუტერის ჩანთაზე და იყვნენ სულ ესე კუდები ჰქონდათ გაწეწილები. მეთქი რა ჭირთ? ხო და მოვხვეტე სამივე და გაბრაზებულ ესე გადმოვყარე ფანჯრიდან რა, ეხა გადმოვყარე არ დამიწყვიტებია რა. ხო და ეს ორი დაიფანტა და მესამე ისე უკან აი არ აინტერესებდა რა, უკან შემოვივარდა და დამემალა და მივხვდი რომ რაღაცაში იყო საქმე, იმიტომ რომ ესე არ იზავენ, ეზოშია რაღაც. ჩამოვედი და გენაცვალე, ერთი, სამი ძაღლი. და ისე შეაშინეს, რომ შემოცვივდნენ და რო გადმოვისროლე ფანჯრიდან, დატრიალდა და შემოხტა ისე. ხო და ისა. ქვები, აი ამას ვფიქრობ რაღაცა ფიცარი მიუაკრა კიდე, იმიტომ რომ მაინც ეძვრებიან. და ეს ათი თაუქვების დალაგება კიდე. შემოდით შიგნით, მოდი. კიდე რა შეიძლება დღეს რამე ისეთი საჭმელი გავაკეთო. აუ გამითავდა საჭმელი იმეთი წიწილების და დღეს ვაპირებდი ვითომ თბილისში წასვლას. თან მეთქი შოპ მარინაშიც მინდოდა შემევლო იოანეს შარვლისთვის. მერე რო ვიფიქრე, დღეს იოანე ტაძარში არის, ანუ ვერ წავიყვანდი და ეხლა თვალის ზომით და ვიზუალურად ხო თვალის ზომა არ მეშლება, ზომად ვიცი რაც უნდა ვიყიდო. ხო და თუ ხო უნდა წამოვიდეს ბავშვი და თვითონ ნახოს როგორი უნდა რა და გადავიფიქრე ხვალისთვის, ხვალ წავიყვან ალბათ. თან ქარის ზარსაც ჩავაბარებ პატრონს. თან იოანეს წავიყვან და თან იოანესთან ერთად გამიადვილდება მთლიანი მეშოკის წამოღება სამგორიდან. ხო და გადავდე რა და ვაიმე შემოდით შიგნით და გარეთ დადიოდნენ რამდენი ძაღლები, ვაიმე აი ეს ბუჩქი რაღა გათვდა ჯგუფი ბუჩქად. ჯგუფურად დადიოდნენ, რა ვიცი და დიდი შეხლა შემოხლა ჰქონდათ აი ეგ ჩვენთან. გავყარე ეგენიც. და ეგ ძაღლები დადიოდნენ აქ. ხო და ეხლა ცოტა ის არის, კურდღლის ის არის, გრანულია. ჩვეულებრივ ის არის ეგეც რა და ინდაურებს დავუყრი მაგას ცოტას. ქერსაც ჭამენ ესენი და მაგასაც ვაშველებ ხოლმე რა და ხვალამდე არაფერი არ იქნება სავარაუდოდ. აი ესე მოკლედ ეხლა დაველოდები კვერცხის მოხარშვას. და გავაკეთოთ კვერცხის ბორანო. ინგა მირეკავს. მამიდა მირეკავს. ხო გოგონი? აბა კიდე გილოცავ. მეც გილოცავ. ეს ესა იუბილარს ველაპარაკე რა შვებიო როგორაო და რავი ვაპირებ მეთქი ჩამოგივლი, მაგრამ ზუსტად არ ვიცი დრო და ჟამი. ჩაურბენ რა ვიცი. ჯერ მივდგე მოვდგე აქ სახლში. არა, ყავს სახლში ხალხი. იოანე და ლაშა წავიდნენ. მოკლედ, ეს უკვე გავრწმქვენი. მაქვს ეხლა კარაქი, რომელიც უნდა დავდგა და დავწვა. არა და გუშინ ვიბანავე. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ყვარში მაინტერესებს. ესეც გემრიელი იქნება. ამას ეხლა დაბალზე ჩაუწევ, რომ ჯერ დადნეს, თორე ეგრევე დაიწვება. ეხლა რა გავაკეთოთ, იცი? მაგრამ პრინციპში რაღა გადასატანია. რამე ჯამი ავიღოთ. ჩავჭრათ. არა, უფრო სწორად, იცი რა ვქნათ? ეს რადგან არის პატარა კვერცხები, ორი მათლაფა გამოიღე ნინო. ნინოს უნდა გავასინჯო კვერცხის ბორანო. რადგან არის პატარა, ერთია, მოიცა მეორეს, მოიცა, რა დაბრახუნა. და ამოიღე. და თავისუფლად შეიძლება რომ შევჭამო ვქნათ ოთხი. იმიტომ რომ ეს კვერცხები პაწაწინებია და ერთ კვერცხს უდრის. ეხლა ეს უნდა გაჭრა. დიდი კვერცხი წესით უფრო პატარებად. მაგრამ არავი ამას რა ეს როგორღა პატარად უნდა გაჭრა. ესე ცოტა. ამას უნდა დაასხა ადუღებული კარაქი. და უნდა ჭამო. არისო ძალიან გემრიელი. პირველად ვაკეთებ, აზრზე არ ვარ. და უბრალოდ ვაკეთებ ეს არის. ნაყიდი კარაქით. არ არის სახლის ეხა ამას სახლისა უნდა, მამაპაპური უნდა და რავი, იმას სხვა გემო და სუნი და არომატი აქვს. ამას უნდა დაასხა. ესე ჯამებში გავაკეთებ უბრალოდ, რომ მერე ადვილად გაირეცხოს რა. და ერთი შენ, ერთი მე. ბარბარე არ ვიცი რამდენად შეჭამს ამას. მე ხარ რამდენი ხანია ვჭრი და ერთი კვერცხის ზომა არ არის. ნინო კვერცხი აიღე და მოური, კვერცხი აიღე. ის აიღე და მოურიე რა. და იცი რომელი? აი ეს პატარა გრძელი კოვზი რო ეგ აიღე. აი აქ ეს ნახე. არ ძალიან არ გამოუქნია. ან ეხლა იმას ვიზამდი. ზედარი ის აქ რა მიიწუწო, ცოტა უკან გამოიწიე. აი ესეთ მდგომარეობაში. ზედ არ მიისხას ეხლა წავალ მეულზე და დასხმის დროს ჩავრთავ კიდე და გავსინჯოთ როგორია კვერცხის ბორანო. მაშ მომიცი? ეს უნდა დაიწვას. ნინო, შეაერთე ის მიდი გამწოვი თუ შუქია ვანთო. აუ გოგო, ბევრი კარაქი ვქენით. ეს უნდა დაიწვას, ეს წესით ამხელა არა უშალა კაცო. დაიწვას და ფერი უნდა შეიცვალოს. ფერი შეიცვალა, მთლად ეხა ისე არა როგორც უნდა გაკეთდეს, მაგრამ კარაქი დაიწვა ითქმის. აი ესე. ეხა ამას ჩავაქრობ და ამასაც გავთიშავ ამ ხმებს. ნინო, აჰა ესე გავმართვი. გავმართვი, ტელეფონი იღებს თან. და აი ეგ იცი რა, ქენი გასხმის პროცესი, რომ კუში გაჩაგდო ტელეფონი. ვეცდები. ძალიან არ დამიწვე წესით, ამაზე იმათ უნდა იყოს. ეს უნდა შხ შხ შხ, პრინციპში არ ყოფილა ბევრი. უი რა კაი ის განდა. აი ჩანს წითლად. ეს რო სახლის იყოს, ვაიმე რა კარგად ჩავდე. ეს რო იყოს სახლის, იცი რა მოსდის, რო ასხავ, ქაფდება. ეს არ აქაფებულა, მაგრამ რა ვიცი, გემო არ იქნება ცუდი, იმიტომ რომ მე გიმთქვა, რომ ძალიან გემრიელი იყოს ან წესითო. ესეც და დაახლოებით ეგეთი აბუეტური კარაქია. ხო და აი სახლისას რო ასხავ, იცი რა მოსდის? სულ ქაფში იმალება. იქ ვუყურე ხო შენ ვიდეოს, აი ესე რო ამოვიდა და რაღაც რო იყო. მთლიანად ქაფი. აი ესე გამოიყო. ეს იქნება ალბათ, რავი, კალორიების ბუმი და გასუქების ბუმი, მაგრამ ერთჯერადად ცდას არაფერი არ უშლის ხელს. ასე რომ უბრალოდ მაგ მუკბანგს არ ვაპირებ ეხა, ვისაც მგონია რომ მუკბანგისთვის დავდეგა. უბრალოდ უნდა გავსინჯო რა ხდება. აჰა. პური არ არის? ხო. ჩქარა გაიქეცი, გაიქეცი. პური არა გვაქვს, პური არა გვაქვს. მოვიტანო? ეხლა სულ შეჭამ ეტყა ხო და პური რო არ არის სახლში არ იცი? ოთხ პურს მოვიტან. რაც მოგივა დროზე უთხარი საჭმელი გვიცივდება თქო ლელას. კარები გაჩნდა. კი არ გავიდა გაანგრია ტანკით ღმერთო ჩემ. ანუ ეს უნდა ეხლა ცოტა პურით შეჭამო. არა, ამდენს არ შევჭამ, მართლა არ შევჭამ. თუ შევჭამ დღეს მეც აღარ შევჭამ. არა, თავის პატივისცემა, ის რაც ვთქვი, მაგას გავაგრძელებ. ანუ წინაზე ეგონა, წინაზე ადრე დაწერეს, რომ ეხლა კამერის იქით რა ხდებაო და ეხლა კამერის, ანუ ვის ვატყუებ, ხო? ვის სულელი. გავსინჯოთ და რავი, ვფიქრობ ეს საკატლეტე მასალა დავტოვო და წავიდე ქვევით ბაბოსთან და მერე გავაკეთო ეს. ჯერ ეს არ არის ქვასავით სანამ ეს აზრზე მოვა, მე მოვასწრებ ჩასვლასაც და ამოსვლას და დილით მირჩევნია მე მგონი მაგის გაკეთება. ასე რომ ასე ვიზავ. კი, ჯობია. ვიდეოს ავტვირთავ და მასე ვიზავ. სად ხარ ნინო? მოვიდა. მოდი გოგო, მოდი დროზე გოგო, მოდი. რა უთხარი ჩქარა გაციდო საჭმელიო? აი ესე მიჭირა, იძლევს მქონდა. ლარიანებია, ხუთი პური მოგივიდა. ხო, ლარიანები. აბა ჯერ შენ გასინჯე. ანუ ჩააწე და კვერცხიც ამოიღე. მე თუ გინდა ჩანგალს მოგცემ, რომ ხელი არ დაგეწოს, არ ვიცი ხელი კარაქი როგორი. აი, მე არ იღება კვერცხი. მიწია ხო თავი. ჯერ ბავშვს გავასინჯოთ თუ ხოხობის დამართვა, ხოხობი დაემართოს. ნეტა რა იცი ქალო, ეგ უნდა ჩაყლაპო ჯერ, ან გაიგო გემო. კარგი. ცოტა პატარა ლუკმა აგეყო ქალო. პური იყო დიდი. მე კარაქი არა აქვს რაღაცნაირი თითქმის კარაქი გამოგონა, მაგრამ კაი იყო ბოლოში. გემოა ხო ეს? მთლად აჭარული არ გამიკეთებია, მაგის პრეტენზია არა მაქვს. მაგრამ გულს უხარია. კვერცხის ბორანო გავაკეთე. დროებით.